საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრმა ალექსანდრე ჭიკაიძემ აჭარაში შექმნილი პრობლემური საკითხები განიხილა. აჭარის მთავრობის სახლში გამართულ თათბირს აჭარის მთავრობის თავმჯდომარე, საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე, შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე და აჭარის მთავარი სამმართველოს ხელმძღვანელი ესწრებოდნენ. როგორც ალექსანდრე ჭიკაიძემ განმარტა, აჭარის მაღალმთიან რეგიონებში გზების გაწმენდითი სამუშაოები დღის ბოლომდე დასრულდება, ხოლო ელექტროენერგიის აღდგენაზე მუშაობა ინტენსიურად მიმდინარეობს. მინისტრი აჭარაში ციტრუსის რეალიზაციის საკითხსაც შეეხო და განმარტა, რომ სოფლებში, სადაც უგზოობის პრობლემა, მანდარინის ტრანსპორტირება უზრუნველყოფილი იქნება. შინაგან საქმეთა მინისტრი აჭარაში განხორციელებულ სამუშაოებს დღის ბოლოში აჯამებს. ძების გაწმენდა დამთავრდება დღის ბოლოსთვის, აღდგენილი იქნება მთლიან ყველა სამუშაო გზა და ასევე ელექტროენერგიის 90% აღდგენილია უკვე თითქმის აჭარის რეგიონში, დარჩენილი რამოდენიმე სოფელი, სადაც ელექტროენერგია არ მიეწოდება და მაგაზეც მუშაობს ენერგეტიკის სამინისტრო. გზების გაწმენდა დღესაც მიმდინარეობს ინტენსიურად, უზრუნველყოფს დარჩენილ სოფლებს, საიდანაც მანდარინს ექსპორტიდან მოხდეს სხვა ქვეყნებში, უზრუნველყოფილი იქნება მათი გადმოტანა და გზებზე უსაფრთხო ჩამოზიდვა.